ანგარიშ ვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Pirdapiri saubari Ekaterinzestan maestroze. Საღამოშიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. უკვე ორი დღე და ღამეა დაკარგულია ირაკლი ბათიაშვილი. მასთან ერთად არავინ იცის სად იმყოფება კიდევ დაახლოებით 50 ადამიანი. სამოქალაქო საზოგადოება ხვალ დუმილის აქციას გეგმავს. ადამიანის უფლებათა დამცველები აღშფოთებას გამოხატავენ ხელისუფლების მიერ ძალის გადამეტებით გამოყენების გამო. რატომ არ იყვნენ ხალხის გვერდით, როცა სპეცრაზმმა დარბევა დაიწყო? რას აპირებენ იმისთვის, რომ დამნაშავეები დაუჯელი არ დარჩნენ და შესაძლებლად მიაჩნიათ თუ არა ხელისუფლებასთან მოლაპარაკების გზით შედეგები? Ის მიღწევა. Პირდაპირ საუბარი დავით გამყელიძესთან. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს დავით გამყელიძეა ჩვენი სტუმარი. ბატონო დავით, მოგესალმებით. Საღამოშიდობის. Პირველ რიგში მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ გასულიყვნენ ხალხთან დანარჩენი ოპოზიციური ლიდერებიც. თუნდაც ისინი, ვინც არ ეთანხმებოდა ამ აქციის მიზნებს და თუნდაც მაშინ, როდესაც სპეცრაზმმა დაიწყო ხალხის დარბევა. როგორ ფიქრობთ, შედეგი ასეთივე იქნებოდა თუ ამდენს ვერ გაბედავდნენ? Სამწუხაროდ, ეს პრაქტიკა და ეს გამოცდილება გვაქვს ჩვენც ახალ მემარჯვენეებს. 7 ნოემბერს ასე იყო, ჩვენ არ მონაწილეობდით, არ ვიყავით ორგანიზატორები, არ ვიყავით ჩართულები ამ აქციაში, მაშინ ჩვენ ვეწინააღმდეგებოდი ირაკლი ოქრულაშვილს და მის ფიგურას საერთოდ. მაგრამ როცა 7 ნოემბერს დაიწყო სრულიად მოულოდნელად დარბევა, გახსოვთ ალბათ როგორც იყო, როდესაც კანონის ფარგლებს სრულიად გაცდა განსხვავებით დღევანდელი თუ აი ამ დღეებში განვითარებული მოვლენებისგან, მაშინ ჩვენ და უკვე მეორე შეტევაზე მიდიოდნენ, დღისით ჩვენ იქ ვიყავით, ღამეც მოვყევით დარბევაში ტელეკომპანია იმედში, როცა შევარდა სპეცრაზმი, მაგრამ ვერაფერი ვერ შევცვალეთ. ფაქტია, რომ ეს აქცია განწირული იყო დარბევისთვის და მე მგონი ყველასთვის ნათელი იყო, რომ ისე ამზადებდა გარკვეულ ლეგიტიმაციას, იმზადებდა სააკაშვილი და ხელისუფლება, როდესაც შეგნებულად მიუშვეს პარლამენტამდე, როდესაც გააფრთხილეს, როდესაც წინასწარ ამერიკის ელჩს კომენტარი ჩამოართვეს და მისი აზრი მოგვასმენინეს, როდესაც კომენტარი ჩამოართვეს ახალგაზრდა იურისტებს და ყველას ჩაუდეს თავში და სწორადაც, მოდი ესე ვთქვათ, რომ 12 საათზე ვადა ეწურებოდა. ამის შემდეგ მას ჰქონდა დარბევის უკაცრავად დაშლის, რის ნაცვლად ჩვენ მივიღეთ სასტიკი დარბევა, დაშლის უფლება. ამიტომ ვერანაირად ვერ შეცვლიდა და მოდი ესე ვთქვათ, ვერც ხალხის რაოდენობა დიდად ვერ შეცვლიდა, არ ვამბობ ახლა 100,000-ზე და ასე შემდეგ. და ამავე დროს მაშინ, როდესაც მიზანი საკმაოდ ბუნდოვანი იყო, ეკა მოდი ვთქვათ, აღლუმის ჩასვლა, ჩვენ ორჯერ ჩავშალეთ აღლუმი მიხეილ სააკაშვილს. ერთხელ 2009 წლის 26 მაისს, როდესაც სტადიონზე 100,000 ადამიანი იყო შეკრებილი და მაშინ მიხეილ სააკაშვილი ერთ-ერთ სკოლაში დამალული კვირა დღეს ვითომ ბავშვებს გაკვეთილს უტარებდა და მეორეჯერ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც სვლელობით დავიძარით და გაასწრო, მე მგონი, ყველას თავის ესკორტსაც და ყველას და ტანკები გარბოდნენ იქიდან, მაგრამ შედეგი არ იქნებოდა მომავალში, ანუ აღლუმის ჩაშლა თქვენი აზრით არ იქნებოდა მომავალში ხელისუფლების შეცვლის წინაპირობა? არ იქნება, სერიოზულად მეკითხებით, აღლუმის ჩაშლის გამო სააკაშვილი გადადგებოდა. აღლუმის ჩაშლა კი არა, 100 დღე უამრავი ათეულ ათასობით ადამიანი იდგა ქუჩაში, მაშინ შეგახსენებთ, ეკა რომ პარალიზებული ჰქონდა პარლამენტის მუშაობა, პარალიზებული ჰქონდა, თავიდან ბოლომდე ალყაში იყო პრეზიდენტის რეზიდენცია, ქალაქიდან გახიზნული იყო ხელისუფლება თითქმის, მაგრამ შედეგი არ დადგა. Da ეს სტერეოტიპი, რომ თუ გამოხვალ ქუჩაში ხელისუფლება ამის გამო გადადგება და დაემხობა, ერთხელ და საბოლოოდ უნდა დაინგრეს ჩვენს აზროვნებაში, ჩვენი მოქალაქეების აზროვნებაში და მუდმივად პოლიტიკოსები, საზოგადოება, ჟურნალისტები საბოლოოდ მიდიან იქამდე, აი გამოხვალ ქუჩაში, იქნება აქციები, იმიტომ რომ აი ეს სტერეოტიპი ჩაჯდა ჩვენს აზროვნებაში, რომ მხოლოდ ეს გზა არსებობს ხელისუფლების შესაცვლელად. Da რა არის თქვენი აზრით ამის მიზეზი? აქამდე ხომ ასე ხდებოდა, სწორედ ამ გზით იცვლებოდა? სწორედ ეს არის მიზეზი, სააკაშვილი
ცვლის ეს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული წარმატებული რევოლუცია, როდესაც სულ სხვა სიტუაცია იყო. მაშინ იყო პრაქტიკულად სრულიად დასუსტებული, დაჩლუნგებული რეჟიმის შევარდაძისა, რომელიც განწირული იყო იმისთვის, აი ხელი რო გეკრა უკვე წაიქცეოდა, რომელსაც აღარ ჰქონდა თავი იმისა და აღარც ლეგიტიმაცია აბსოლუტურად. მას არ ჰქონდა მხარდაჭერა, აღარც საერთაშორისო, აღარც ქვეყნის შიგნით, აღარც მედიიდან, ვერ აკონტროლებდა ტელევიზიებს. თუ გახსოვთ პირველი არხიც კი, მაშინ სახელმწიფო არხი გადაუდგა ხელისუფლებას. თავიდან ბოლომდე მომზადებული იყო იმისთვის, რომ ხელისუფლება შევარდნაძეს უნდა დაეთმო, გადაეცა და მაშინ ეს ერთხელ გამოვიდა. ანუ ბატონო, და დიდი ბოდიშ ჩაგეკითხებით უბრალოდ, თქვენ თქვით, რომ ვერ აკონტროლებდა შევარდნაძე მედიას, ანუ ისე უნდა ეკონტროლებინა? არა, რეალურად უნდა არსებობდეს ქვეყანაში ნეიტრალური ტელევიზია და მაშინ პრაქტიკულად ყველა ტელევიზია იყო ხელისუფლების წინააღმდეგ. Დღეს პრობლემა არის, ანუ ისინი არიყვნენ ნეიტრალურები? ისინი არიყვნენ ნეიტრალურები, რა თქმა უნდა, არც რუსთავი ორი იყო მაშინ ნეიტრალური და ხელისუფლებაც სხვათაშორის თავის ქმედებებით არტოვებდა ნეიტრალურობის იმ საშუალებას. მაშინ შევარდნაძემ თავის ბლოგში მოუყარა ყველაზე ნეგატიურ სახეებს, რაც იყო მაშინ პოლიტიკურ არენაზე თბილისში თუ თბილისის გარეთ თავის გუნდში და ბუნებრივად ყველას გაუჩნდა სერიოზული აგრესია. ამავე დროს იყო იმის ალბათობა, რომ შევარდნაძე შეიძლება ასლან აბაშიძეს გარიგებოდა და თბილისის და ზოგადად საქართველოს მოსახლეობის აგრესია იმ ხელისუფლების მიმართ იყო სრულიად ბუნებრივი. ეხლა დეტალებში ხოდი ნუწავთ, მაგრამ დღეს, არც ხვალ და არც უახლოეს მომავალში მე არ მგონია, რომ რაიმე პერსპექტივა ჰქონდეს და რევოლუციური გზით ხელისუფლების შეცვლას. მაგრამ ბატონო, იყო თუ არა ასეთი პერსპექტივა წინა წლებში თქვენი აზრით, როდესაც რეალურად შეიძლებოდა ერთადერთი გზით სააკაშვილის ხელისუფლების შეცვლა? ერთადერთი ეს შესაძლებელი იყო 2008 წლის 20 იანვარს, ინაუგურაციის დღეს, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა გააყალბა არჩევნები. ის არ იყო არჩეული, ის იყო მეორე ტურში გასული, მაგრამ არ იყო არჩეული პრეზიდენტად. და მას ლეგიტიმაციის მოსაპოვებლად ჭირდებოდა ეს ინაუგურაცია, მაშინ როდესაც რეალურად უამრავი ადამიანი 200 თუ 300 000 უამრავ რიცხვი დასახელდა, მაგრამ არა აქვს ამას მნიშვნელობა. ეს ადამიანები რომ შეკრებილიყვნენ რუსთაველზე, ინაუგურაცია ვერ შედგებოდა და მინიმუმ იქ მეორე ტური დაინიშნებოდა. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა და ესეც იყო დაკავშირებული არჩევნებთან. ამიტომ ჩვენ ახალი მემარჯვენეები ყოველთვის საუბრობთ, რომ ნებისმიერ ბრძოლას აზრი აქვს თუ ის არის დაკავშირებული ხელისუფლების ცვლილებისთვის ბრძოლას, თუ ის არის დაკავშირებული არჩევნებთან. თუ არჩევნების გაყალბებ და გავიხსენოთ, როდის იყო თუნდაც ის წარმატებული სააკაშვილის მხრიდან, ასე ვთქვათ, ქუჩის აქციებით მიღწეული ცვლილება. ისევ არჩევნებთან დაკავშირებული. 2003 წელს საპარლამენტო არჩევნების შედეგები გაპროტესტდა, არ მიიღო საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა და პოლიტიკურმა სპექტრმა და მიღწეული იქნა შედეგი. ამიტომ აი ესე რაღაც თითქოს და არჩევნებიდან არჩევნების შუალედში გამოსვლას, ქუჩის აქციებს, გადადექის მოთხოვნას არანაირი პერსპექტივა არ აქვს და საერთოდ ყველანი უნდა მივხვდეთ. დღეს ყველაზე უფრო გჭირდება აი ამ თუ სიტუაციაში, მე მესმის, დღეს ძალიან ძიმი ადამიანები არიან დაკარგულნი. ვერ პოულობენ პოლიტიკურ ლიდერებს, ჩვენს მეგობრებს და ჩვენთვის უცნობ ადამიანებს, მაგრამ ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ კიდევ ერთი დაღუპულია ნაპოვნი. ზუსტდება ეს ინფორმაცია მეტად? სამწუხაროდ ამის შიში და მოლოდინი არსებობდა საზოგადოებაში ჩვენში, რომ იმ დაკარგულ ადამიანებს ხომ არ არიან კიდევ დაღუპულები და გარდაცვლილები. და აი არის რაღაცა პირველი ინფორმაცია. ამიტომ დღეს ამაზე საუბარი თითქოს მართლა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ემოციები ჭარბობს ჩვენში ყველაში. პლუს ხელისუფლებამ წამოიწყო ისევ რაღაცა თავისი სამარცხვინო ეს ფაბრიკაციებით, ძირითადად ჩვენ 7 წლის განმავლობაში ეკა ხელისუფლება გვანებივრებს ათასგვარი ფაბრიკაციით, რომლითაც უნდა რომ რაღაც შექმნას. არასოდეს ამ ფაბრიკაციებს მტკიცებულება არ მოყოლია და ყოველთვის ამ ფაბრიკაციებით უბრალოდ საზოგადოებრივი აზრი იქნებოდა. აი ამ სიტუაციაში თითქოს დღეს ძნელია ამაზე საუბარი, მაგრამ ჩვენ პოლიტიკოსები ვალდებული ვართ ყველაზე კრიტიკულ სიტუაციაშიც კი ვიფიქროთ გამოსავალზე. გამოსავალი არის არა ის, რომ ვიდრე გამოსავალზე აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ მოდით პირველ რიგში მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება პასუხისგებლობების გადანაწილების შესახებ. ანუ ფაქტია ის, რომ ყველაზე მეტად დაზარალდნენ აქციის მონაწილეები, ანუ ჩვეულებრივი ადამიანები, თუმცა მათ შორის აღმოჩნდა ბევრი ლიდერიც, მაგალითად ირაკლი ბათიაშვილი, რომელიც დღემდე არ ჩანს. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება იმის შესახებ, თანაბრად არის პასუხისგებლობა ხელისუფლებასა და ოპოზიციის ლიდერებს შორის, თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთ მხარეს უფრო მეტი პასუხისგებლობა უნდა დაეკისროს? დღეს ახლა მე არ მინდა
politikul liderebze განსაკუთრებით Nino Burjanadze-ze vilaparako zedmeti, imitom rom sashineli kampania aq tsamoqebuli khelisuflebas da me ar minda ragas khelisuflebastan etat etrikshi chavdge, zogadat politikosebs gvagisria seriozuli pasukhisgeblobo, rodesats chven an raime aktsiisken mouzodet, an ragas seriozul gadatsqvetelebas vighebt da es qolas gvesmis da amas memoni aravin ar gaurbis, akhidan gamomdinare ik tavari problema iqo is რომ როდესაც ცნობილი იყო ორგანიზატორებისთვის, მე პოლიტიკურ ორგანიზატორებს ყოველ ცხადგასვით ამბობთ, იმიტომ რომ თავი დავანებოთ სახალხო კრების იმ საზოგადოებრივ კომპონენტს და იმ ლიდერ იმ წარმომადგენლებს, რომელიც მართლა საპატივცემულო ნაკლები გამოცდილება აქვთ პოლიტიკურიც და ასე ვთქვათ ასეთი ბრძოლის. როდესაც ფაქტი იყო, რომ ხელისუფლებას მიყავდა იქითკენ, რომ მიზანმიმართულად ახდენდა ლეგიტიმაციას ამ აქციის დაშლისა, ბუნებრივია და ნათელი იყო, რომ შედეგი არ დადგებოდა, გარდა იმისა, რომ ემოციური მუხტი შეიძლება გაზრდილიყო, მე ფიქრობ, რომ ორგანიზატორებს უნდა მიეღოთ ეს გადაწყვეტილება აქციის დაშლისა ან სხვა ადგილას გადატანისა, იმიტომ რომ ნათელი იყო, რომ აი ესეთი შედეგი და მე არ მეგონა, რომ და ნატურალობდი, რომ სხვერპლი არ ყოფილიყო. თუმცა ერთ-ერთ არ დავმალავდა ვიტყვი, როდესაც ჩვენ პარტიაში ვაკეთებდით პროგნოზებს, რა შეიძლება მოხდეს, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ვერსია, რასაც იყო ის, რომ აქცია დაირბეოდა სასტიკად და ეს ჩვენთვის არანაირი მოულოდნელობა არ იყო. ხელისუფლება მთელი 7 წლის განმავლობაში პირადად მიხეილ სააკაშვილი ამკვიდრებდა აი ესეთ სისასტიკეს და ძალადობას. მაგრამ იქ მეორე ვერსიაც ხელისუფლება შეძლო აღუმის სხვაგან გადაეტანა. ერთი წამით ჩვენ სხვათაშორის ახალმა მემარჯვენეებმა, ისე როგორც ჩვენმა სხვა კოლეგებმა, მოვითხოვეთ სააკაშვილისგან, მოუწოდეთ მას, რომ არისო ჯიბრის დრო, ასეთი დაძაბული სიტუაციის დროს, მით უმეტეს დღეს არის ძალიან საინტერესო, აი დღევანდელი გადმოსახედიდან. როცა ირკვევა, რომ თურმე ეს ჩანაწერები არსებობს, რაღაცა სახელმწიფო გადატრიალება, რუსეთის სპეცსამსახურები, ამა თუ დაუჯერებთ, ხო? აბსოლუტურად ბუნდოვანია, რატო წავიდა ხელისუფლება ასეთ გამწვავებაზე? რატო დამაყენა მე მთელი საქართველოს მოსახლეობა და თავად ქვეყანა იმ რისკის წინაშე, რომ ვაი და მართლაც გამოსულოდათ და მართლა რომ ყოლოდათ ის 3500 კაცი, რომელიც არსად არ ჩანს და კომიკურია, რომ ამბობენ, რომ რაღაც შურდულებით, ანუ ეგრეთ წოდებული რაგატკებით, თურმე სახელმწიფო გადატრიალება უნდა მოეხდინა ამ ხალხს, აი სრულიად სასაცილო იყო გიაუჩავას ეს ჩვენება. გიაუჩავა მე თავიდან მე მიმაჩნდა, რომ იყო ჩანერგილი ხელისუფლების და სპეცსამსახურის მიერ, მაგრამ ამას თავი დავანებდა. და ინფორმაცია, რომ სახალხო კრების რიგებში ძალიან ბევრი ადამიანი იყო. თქვათ და მართლა აპირებდნენ. რატომ მიიყვანა ხელისუფლება? რატომ მანამდე არ გამოაქვეყნა ეს ყველაფერი და რატომ მაინც და მაინც იქ გადაწყვიტა? ასეთ შემთხვევაში, ხო, სახელმწიფოს და მით უმეტეს პირველი პირის ქვეყანაში პასუხისგებლობა ის, რომ ყველანაირად აცილო შენ ხალხს და შენ ქვეყანას ასეთი რისკი და საფრთხე. პრევენცია მოახდინო დანაშაულის, პრევენცია მოახდინო სახელმწიფო გადატრიალების და არა ის, რომ შუბლით შეასხდე და ასე ვთქვათ, სასორზე შეაგდო შენი ქვეყნის მომავალი. ეს არის სრულიად გაუგებარი და არანაირი გამართლება არ აქვს. რადგან ეს ასე არ მოხდა, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ გლობალურად სცენარის ავტორი უნდა სხვაგანვეძებოთ და რა შედეგს მოუტანს? თქვენ ბრძანეთ, რომ ოპოზიციური ლიდერებისთვის ეს არ დამთავრდა შედეგით, მაგრამ ვისთვის დამთავრდა შედეგით? რა შედეგს მოუტანს ეს სცენარის ავტორი? ხელისუფლებას ბატონო დავით, მოდით ამ თემაზე პირდაპირ საუბარი გავაგზავნოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს დავით გამკვლელისთან. ბატონო დავით, თქვენ ბრძანეთ, რომ ოპოზიციისთვის არ იყო ეს შედეგის მომტანი, იმ შედეგის ყოველ შემთხვევაში, რასაც გეგმავდნენ. მაშინ მე მაინტერესებს, ვისთვის იყო ეს ყველაფერი შედეგის მომტანი და რატომ მოიქცა ხელისუფლება ისე, როგორც მოიქცა და არა ისე, როგორც თქვენ ბრძანეთ, რატომ არ იზრუნა მან თავისავე ხალხზე? ეკა, მე დარწმუნებული ვარ და ბევრი არგუმენტი მაქვს ამისთვის, რომ ხელისუფლება სპეციალურად გეგმავდა და ძალიანაც აწყობდა, რომ ასე განვითარებულიყო მოვლენები, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ერთის მხრივ ხელოვნურად შეჩერდა პროცესი მოლაპარაკებისა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით. ეს საზოგადოებაში გარკვეულ იმედს გააჩენდა ამ გზასთან დაკავშირებით, გარკვეულ ფანჯარას გახსნიდა ამ მიმართულებით და არ იქნებოდა, თუნდაც საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც თვლიდა, რომ გამოვიდა ქუჩაში, მათთვისაც გაჩნდებოდა არგუმენტი, რომ აი არის სხვა გზა. ანუ სპეციალურად ამზადებდა, რომ ეჩვენები და დემონსტრირება მოეხდინა, რომ სხვა გზა არ არსებობს, თუ არა დამხობა, თუ არა რევოლუცია. მეორე, რა ლოგიკა იყო ის, რომ 21-ში დაანონსებული იყო აი ესეთი რაღაც დამამთავრებელი ბოლომდე ბრძოლის
დასაწყისი რევოლუცია იყო დაანონსებული და 20-ში ჩერქეზების გენოციდს იღებს დაჩქარებული წესით პარლამენტი. ეს არ იყო რაღაცა წითელი ნაჭრის პრიალი რუსების თვალწინ იმისთვის, რომ აა თუ რამის გამკეთებლები ხართ, მიდით. მე მრჩება შტაბეჭრილება, რომ და ლოგიკაც არის ამაში, რომ სააკაშვილს ჰქონდა დაგეგმილი, რომ ხელოვნურად გამოეწვია, წამოეყვანა ეს ხალხი ამ გამწვავებაზე და გარკვეულწილად დაემთავრებინა რაღაც ოპოზიციის ნაწილი, ჩაერეცხა, ამავე დროს ახალი ლეგიტიმაცია მიიღო როგორც თავის ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო საზოგადოებაში, რომელსაც რუსები ებრძვიან, რომელსაც პუტინი უპირებს დამხობას და რომელსაც ჭირდება მათგან მხარდაჭერა. ანუ გაძლიერდა ხელისუფლება ამით? მას ზედმეტი მოუვიდა და ამან, აი ხა წარმოიდგინეთ, ამ ფონზე აი ასეთი წინასწარი ლეგიტიმაციის და კარგახანია საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან სააკაშვილის რეჟიმის მხარდამჭერი ან ლეგიტიმაციის მიმცემი განცხადებები ჩვენ არ მოგვისმენია თუ არა ამ აქციასთან დაკავშირებით. აქციის შემდეგაც მაგალითად ევროკავშირის ელჩი დიმიტროვი აცხადებს, რომ გუშინ რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციის დაშლა ორგანიზებული და კანონიერი გზით განხორციელდა. ამიტომ მას ზედმეტი, მას და მის ასე ვთქვათ გარემოცვას ვანო მერაბიშვილს და ვინც გეგმავდა ამ დარბევას, აი წარმოიდგინეთ, წლის ჭავლით ხოლოდ რო გაეფანტათ, მიეცათ გასასვლელი თავისუფლების მოედნის მხარეს და შემდგომ ცოცხალი ძალა შესულიყო იმისთვის, რომ უბრალოდ იქ ტერიტორიაზე აღარ დაბრუნებულიყვნენ, მას ტაშ დაუკრავდა ყველა და ის იქნებოდა თავიდან ბოლომდე გამარჯვებული დემოკრატი, რომელმაც დაიცვა ყველა წესი. მას ზედმეტი მოუვიდა, მათ ერთის მხრივ ალბათ უნდოდათ სამაგალითოდ დაესაჯათ ეს ადამიანები, დაესაჯათ დემონსტრატიულად. ეხლა თქვენ როგორ გონიათ მაესტროს კამერას, რომ მოედობნოთ, ვერ გათიშავდნენ, ვერ წაართმევდნენ, არ გაუკეთებიათ თუ რა? უბრალოდ მათ უნდოდათ ეჩვენებინათ მთელი საქართველოსთვის, პირდაპირ თავის არხებით ვერ აჩვენებდნენ და თქვენი კამერებით აჩვენეს, პირდაპირ ეთერში გვაყურებინეს მთელ საქართველოს და ყველა მოყურა, მოდით ესე ვთქვათ, ამა თუ იმ ფორმით მაესტროს მეშვეობით, აი ამ რაღაცა სისასტიკეს, აი ამ რბევას საკუთარი ხალხის მიმართ. მე სულ აი ეს ვერ გამიანალიზები და გამიაზრებია, რომ როგორ მოახერხეს ზომბირება აი ამ სპეცნაზელი ბიჭებისა, რომ ასეთი ზიზღით საკუთარ მოქალაქეებს, საკუთარ მშობლის, შეიძლება მამის ტოლა და თუ შვილის ტოლა, ბავშვებს და მოხუცებს ესე არბევდნენ. ნუ ვერ წარმომიდგინე, მე ეს ნახე 15 ივნის 2009 წლის, მაშინ როდესაც სამართველოსთან ბავშვებს უმოწყალოდ სცემდნენ და შემდეგ სამართველოში შეყვანილებს შიგნით დასისხლიანებულებს, ეგრეთ წოდებულ სიცხვილის დერეფნებში ატარებდნენ და რკინის ჯოხებითა და ხელკეტებით სცემდნენ. ეს გამეორდა, ესეთი სისასტიკე რო არ გამოევლინა, ესეთი ანგარიშტორება რო არ ყოფილიყო, გარწმუნებთ, რომ ხელისუფლება 100-ნული იქნებოდა მოგებული. დღეს ეს შემოუტრიალდა ხალხის რიცხვით, აღშფოთებით და ასე შემდეგ, მაგრამ მან მაინც მოახერხა. მაგრამ შედეგობრივად რა დააზიანებს დღეს ხელისუფლებას? მითუმეტეს თუ როგორც თქვენ ამბობთ, ეს იყო დემონსტრატიულად ჩახშობა საპროტესტო მუხტის. კი, რა თქმა უნდა. მან სწორედ ამაზე გააკეთა აქცენტი, ეს მისი სტილია. მე ხშირად ვამბობ ბოლო პერიოდში, რომ მიშა მაგარია ეს არ არის მხოლოდ რაღაც სიმღერის და ერთი ფრაზა, ეს არის მთელი იდეოლოგია მიხეილ სააკაშვილის, რომ მან მუდმივად დემონსტრირება უნდა მოახდინოს თავის მხარდამჭერებშიც და მოწინააღმდეგეებშიც, რომ ის არის უძლეველის, არასოდეს უკან ნაბის არ დგამს და მას არ აქვს უნარი ხელისუფლება ის მცირე ნაწილი მაინც დათმოს, ან სრულად უნდა წაართვა ყველა ფერი. ხომ უწყობს მას ამაში ძალიან კარგად ოპოზიციური სპექტრიც ხელს, სრულიად ოპოზიციურ სპექტს გულისხმობ. ანუ ხომ არ შეგიძლია თუნდაც თქვენ შეგიძლიათ და უნდა შეძლოთ გააკეთოთ უფრო მეტი იმისთვის, რომ მიშა მაგარიას სინდრომი არ იყოს? სწორედ ამიტომ მიმაჩნია, რომ ის, რასაც ახალი მემარჯვენეები და ოპოზიციურ ვიან შემავალი პარტიები ვაკეთებთ, არის მისთვის ყველაზე სუსტი წერტილი. მისი დაძლევის ყველაზე სწორი გზა, იმიტომ რომ და სწორედ ამიტომ გიზიანდება, სწორედ ამიტომ აქვს ყველაზე მეტი გაღიზიანება სააკაშვილს და ცდილობს, რომ ყურადღება სხვა მიმართულებით გადაიტანოს. ყოველთვის შექმნას პრიზ ხატი აჩვენოს დასავლეთს, რომ არიან ეგრეთ წოდებული რადიკალები, რომლებიც არიან რუსეთის მეხუთე კოლონა, აი რა აგიტაციაც მიდის და კრემთან ერთად გეგმავენ ქვეყნის გადატრიალებას, დამხობას და ასე შემდეგ. ეს ძალიან იოლია მისთვის, ეს სცენარი მან არაერთხელ გაითამაშა, აპრობირებული აქვს და საკმაოდ წარმატებულად. სცენარი როდესაც, მაგრამ ეს დასრულდა. რა დასრულდა? აი ეს ერთი ნაწილი სცენარის. ეხლა თქვენ რა უნდა? აი ამიტომ მე მიმაჩნია, რომ დღეს უნდა გამოვიდეთ ჩვენ აი ამ ემოციური ძალიან ძიმე მდგომარეობიდან და ყველამ, საზოგადოებამ, ჟურნალისტებმა, პირველ რიგში პოლიტიკოსებმა, ჩვენი გასაკეთებელია საქმე, ჩვენ უბრალოდ თქმენი გარკვეულწილად მხარდაჭერა გჭირდება იმაში, რომ
ვაიძულოთ ხელისუფლება ისევ დავიბრუნოთ ხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოებისა. ჩვენ გვჭირდება ხარდაჭერა ჩვენი მოქალაქეებისა და მივაღწიოთ ცვლილება საარჩევნო გარემოში და რაც თავარია, მივაღწიოთ იმას, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა ეკა იწამონ, რომ არჩევნებით შეიძლება ხელისუფლების ცვლილება, რომ თქვენი ხმა, ჩემი ხმა, თითეული მოქალაქის ხმა არის გადამწყვეტი არჩევნების დღეს და იმ დღეს ჩვენ, ან 20 ლარზე კი არ უნდა გავცვალოთ ჩვენი ხმა, ან კი არ უნდა ვთქვათ, მაინც არაფერი შეიძლება და ტელევიზორთან გავაგრძელოთ ყურება ტელევიზორის ან სახლში ყოფნა, არამედ პატარა გმირობა ჩავიდინოთ. Და მივიდეთ საარჩევნო უბანთან, რომელიც ბევრად ნაკლებ სახიფათოა, ვიდრე იმ ადამიანებმა გარისკეს მართლაც იმ რიგით ადამიანებმა, რომელიც ჩემთვის ძალიან საპატივცემულო, უბრალოდ ძალიან მეწოდებიან, იმიტომ რომ გაუგებარი იყო რისთვის მათ პროტესტს გამოხატავდნენ ისინი თავის ამ ნაბიჯით, მაგრამ ფაქტი იყო, რომ შედეგი ვერ დადგა. არჩევნებზე შეიძლება, შეიძლება კი არა, აუცილებლად შედეგი დადგება. მე მეცაც გეტყვით. ეკა, შეიძლება პირველად ვამბობ ესეთ რამას. დიახ. თუ იქნება ხალხის ნება და მკაფიო გადაწყვეტილება ცვლილებასთან დაკავშირებით, აი ამ საარჩევნო კანონმდებლობითაც შესაძლებელია ამ ცვლილების მიღწევა. რა თქმა უნდა, უფრო რთულია, მეტი საშუალება აქვს, როდესაც მართველ პარტიას შეუძლია მიიღოს 40% მხარდაჭერა ქვეყანაში და 70% მანდატები ამის შედეგად გაიდაღდოს პარლამენტში, რა თქმა უნდა, ძნელია, მაგრამ ანუ ბატონო, თქვენ უშვებთ იმას, რომ თუ არ შეიცვალა საარჩევნო კანონმდებლობა და გარემო, მაინც წახვალთ არჩევნებზე? უშვებთ ამ ვერსიას? არჩევნები ამ შემთხვევაში ხდება საშუალება კიდევ ერთხელ ხელისუფლების წინააღმდეგ უკვე ისევ ლეგიტიმური ბრძოლის წარმართვისა. და ჩვენ ნახეთ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში, როდესაც იგივე კანონმდებლობით არაფერი არ იყო შეცვლილი, მაგრამ იყო ხალხში წმენა. ხალხმა დაინახა, რომ შეიძლება მიშა სააკაშვილი დამარცხდეს. Da realurat Saakashvilna tsaago es archevno tsaago anu ese igi tken kanondeblobis shetsvlaze metat khalkhis rtsmenadan doba gchirdebat kho masia modit pidapir tvkat rom kanondebloba dges aris zalyan arasamartliani daqebuli siidan damtavrebuli sistemit magram kide ertkhel vambob qvelaze didi problema da didi gamotsova kveqnistvis sazogadoebistvis am kveqnis momovlistvis aris ის ნიჰილიზმი, რაც არსებობს თითოეულ მოქალაქეში, თქვენში და აი აქ ყოფ ადამიანებში, მთელ საქართველოში მაცხოვრებელ ადამიანებში, რომელსაც შეგნებულად ნერგავდა ხელისუფლება, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს. ამით ხელისუფლება ახერხებდა და ახერხებს ყოველთვის, რომ კრიტიკულად განწყობილი ამომრჩეველი არ მოვიდეს არჩევნებში, იყოს პასიური, ხოლო მისი მხარდამჭერი მობილიზებული თითქმის 100% და შედეგიც ყოველთვის. მაგრამ ბატონო დავით, იმისთვის რომ თქვენ ეს ნდობა დაიბრუნოთ, თქვენ და თქვენს გვერდით მყოფმა პოლიტიკურმა პარტიებმა არ მიგაჩნიათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დაისაჯონ ის პირები, ხელისუფლების ის წარმომადგენლები, ვინც დაარბია მიტინგი? არ უნდა გააკეთოთ თქვენ? ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეკა, ნაკლებ მნიშვნელოვანია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ეს მე ეს მორალური პასუხისგებლობა მაქვს და სანამ ვიქნები პოლიტიკაში, მე ვატარებ. ეს არის სანდრო გირგულიანის კვლელების დასჯა, იმიტომ რომ გარკვეულწილად ირინა ენუქიძემ ეს პასუხისგებლობა დაგვიტოვა ყველას. Da me icit ro amjirdeba ars amit spekulireba da arazo zedmetat ar misaubria am temasdan dakavshireb. Ასეთივე პასუხისგებლობა აქვს ჩვენ იმ ბუტარობაკიძის მკვლელების დასჯაზე, ვაზაგაშვილის და იმ ჩაცხრილული ბიჭების და კიდევ უამრავ თემასთან დაკავშირებით, იმ უსამართლობასთან დაკავშირებით. მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ თქვათ, რომ სანამ ეს არ დაიჯება, ეს ხო გავიარეთ. არა, მაგრამ რა უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ გამოჩნდეს თქვენი აქტიურობა ამ კუთხით და რაღაც დონის შედეგს მაინც მიაღწიოთ? ჩვენი აქტიურობა უნდა გამოჩნდეს იმით და არა მხოლოდ ახალი მემარჯვენეების. არა, ჩვენი აქტიურობა არის ის, რომ მოვიპოვოთ ხალხში ნდობა და მხარდაჭერა. სწორედ ამას თავი პრობლემა. არა, ეს არის ის, რომ ჩვენ ადამიანებს ვესაუბროთ და დავარწმუნოთ იმაში, რომ რისი სურვილიც აქვს, რისი მოლოდინიც აქვს, რაც ყველაზე უფრო არ მოწონთ ამ ხელისუფლებაში, იმის შეცვლა და გამოსწორება შეიძლება სწორედ ამა თუ იმ ოპოზიციური ძალის გამარჯვების შემთხვევაში. აქამდე რა დამოკიდებულება იყო და დღეს სულ ამას მოისმენ. ერთნაირები არიან ოპოზიცია და ხელისუფლებაც ერთნაირია. ეს ხომ, ეს კლიშეები თუ ეს სტერეოტიპები ხო შეგნებულად მკვიდრდებოდა? მაგრამ ოპოზიციაც ხომ ჩაჯდა ამ კლიშეში, ბატონო დავით? მან ხო ვერაფერი გააკეთა, იმიტომ რომ ეს კლიშე არ შეიძლება. მე მიმაჩნია ესეთ შეცდომა, ეკა, როდესაც ოპოზიციაზე როგორც ერთ ფენომენზე, ერთ კრეფსით რაღაც ინსტიტუტზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ოპოზიციური სპექტრი არის ძალიან განსხვავებული. მე და ირაკლი ოქრუაშვილი ორივეს დღეს ეძახიან ოპოზიციონერს, მაგრამ მე მგონი არაფერი საერთო არ აგვაქვს და არასოდეს ჩვენ არ ყოფილვართ თანამოაზრეები მთელი ამ 7 წლის განმავლობაში. ასეთი პოლუსები არის ძალიან ბევრი ქართულ ოპოზიციაში და არ შეიძლება ჩვენ ყველანი გაგვაერთიანოთ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ყველას ან ახალი მემარჯვენე უნდა მოეწონოს, ან რომელიმე პარტია. საკმარისია ის, რომ
მოქალაქეებმა გადაწყვიტონ, რომ ეძებონ აი ამ არჩევანში თავისი არჩევანი იპოვონ და ეს იმას გამოიწვევს, რომ მომავალ პარლამენტში იქნება არა ერთი პარტიის კონსტიტუციური უმრავლესობა, არამედ იქნება რეალურად მრავალპარტიული პარლამენტი, რომელიც უზრუნველყოფს ყველა იმ დამნაშავის დასჯას, რომელიც პასუხისგებელია 25 მაისზე და იმ სისასტიკეზე, რომელიც ვიხილეთ. ყველა იმ ადამიანის დასჯას, რომელიც პასუხისგებელია აი ამ გახმაურებულ უკრავლობებზე კი არა მარტო. ეკა ამ წლების განმავლობაში ათეულ ათასობით და შეიძლება მეტიც ადამიანი უდანაშაულო ადამიანი იყო დაშლილი, უდანაშაულო ადამიანის წაართვეს ქონება და განაკულაკეს, დააყაჩაღეს და ყველა ეს ადამიანი ელოდება სამართლიანობას. ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ ქვეყანაში შეიცვლება ეს სიტუაცია. სხვა შემთხვევაში, როდესაც მოქალაქეები ამბობენ, მაინც აზრი არ აქვს, მოდი მე ისევ გასაგებია, ბატონ დავით, ბევრი დრო არ გრჩება, ძალიან მოკლედ მინდა თქვენი პასუხი ერთ ბოლო შეკითხვაზე. ანუ მიგაჩნია თუ არა შესაძლებლად მოლაპარაკების მაგიდაზე დაჯდომა ამ ხელისუფლებასთან 26 მაისის შემდეგ? ეს რთული კითხვაა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ სხვა გზას მე ვერ ხედავ, გარდა იმისა, რომ თუ ხელისუფლება არა იმიტომ, რომ პოზაში ჩადგეს და ჩვენი მეშვეობით ისევ რაღაც საერთაშორისო საზოგადოების წინაშე საკუთარი თავის ლეგიტიმაცია მოახდინოს, არამედ რეალურად განაცხადებს, რომ მზად არის დათმობებზე წამოსასვლელად, მზად არის შეთანხმებისთვის. მე ფიქრობ, რომ რაც არ უნდა მძიმე იყოს, აქამდე რა მოძალადე არ იყო ეს ხელისუფლება, მკვლელი იყო და ვამბობდით, რომ ამ ხელისუფლების პასუხისგებლობა ეს მკვლელობები და ეს დანაშაულებები, რომელიც ჩადენილია ამ ქვეყანაში. მაგრამ ჩვენ მაინც ვაწარმოებდით მათთან მოლაპარაკებებს. მოძალადესთანაც, დამნაშავესთანაც, ტერორისტებთანაც აწარმოებენ მოლაპარაკებებს. ამას ალტერნატივა არ აქვს. ეს თუმცა არის ჩვენი ახალი მემარჯვენეების აზრი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ცალკე გადაწყვეტილებას არ მივიღებთ. ეს ის საკითხია, სადაც რუიანში ჩვენ ერთად ვიმჯელეთ, იმიტომ რომ არის მკაფიო შეთანხმება, საარჩევნო საკითხები. ეს არ არის, მე ხასუსვამ ხოლმე, რუიანი ეს არ არის პოლიტიკური ბლოკი ან რაღაც პოლიტიკური ერთეული, მაგრამ ეს არის საარჩევნო საკითხებზე კოორდინირებული ოპოზიცია, რომელიც ძალიან კარგი მაგალითია იმისა, რომ ოპოზიციის გარკვეულ წარმომადგენლებს შეგძლებია კოორდინირებული მოქმედება ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით და ეს არის სწორედ გზა ამ ჭიხიდან გამოსავალი. დიდი მადლობა. დავით გამყელიძე იყო ჩვენი სტუმარი. მეორე შაბათამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან შაბათსა და კვირას გისურვებთ.